სიტყვა სელფი აღწერს საკუთარი თავისთვის ფოტოს გადაღებას და სოციალურ ქსელში გაზიარებას. Უფრო კონკრეტულად ის გულისხმობს მკლავის სიგრძით დაშორებით სმარტფონის გამოყენებით ფოტოს გადაღებას საკუთარი თავისთვის. Selfie შესაძლოა მოიცავდეს სხვა ადამიანებსაც და ზოგჯერ სარკისკენ მიმართული კამერითაც იღებენ. Სოციოლოგიის სტუდენტებმა ჩაატარეს კვლევები, სადაც შეეცადნენ გაერკვიათ ადამიანის მოტივაციები selfie-ს გადაღებისათვის. კვლევარებმა selfie-ს გადაღების 20-მდე მიზეზი გამოავლინეს, თუმცა ეს მიზეზები შეგვიძლია მოვაქციოთ რამდენიმე კატეგორიაში. მასშტაბზე selfie-ს გადაღების მოტივაციებია. პირველი, ყურადღების ციება. ამ დროს ადამიანი იღებს და პოსტავს selfie-ებს, რათა თავი იგრძნოს პოპულარულად. სოციალური ქსელი არის მარტივი გზა, რომ დიდი აუდიტორიის ყურადღება მივიქციოთ. და ყურადღების ძიება ერთ-ერთი მთავარი მიზეზია, თუ რატომ იღებენ ადამიანები selfie-ებს და იყენებენ სოციალურ ქსელებს. მეორე მიზეზი ხასიათის ცვალებადობაა, რომელიც აღწერილია როგორც გამოცდილება, რომელიც ადამიანს თავს კარგად აგრძნობინებს და ის მიეკუთვნება დამოკიდებულებათა სიას. ამ დროს selfie-ის გადაღება იქცევა ქმედებად, რომელიც ადამიანს თავს კარგად აგრძნობინებს და იწვევს selfie-ის გადაღებაზე დამოკიდებულებას. მესამე მიზეზი თავდაჯერებულობაა. Selfie-ის გადაღებამ შესაძლოა გაზარდოს თავდაჯერებულობა იმ ადამიანებში, ვინც ჩართულია ამ ქმედებაში. უფრო მეტიც, selfie-ის დაპოსტვამდე შესაძლებელია მისი დაედითება და გაუმჯობესება, რაც ნიშნავს, რომ ადამიანს შეუძლია იდეალურ მესთან მიახლოებული ფოტო მიიღოს. მეოთხე მიზეზი სოციალური შეჯიბრება, რაც გულისხმობს selfie-ის გადაღებას სოციალური სტატუსის გაუმჯობესებისათვის, ან selfie-ის დაპოსტვას სოციალური მედიის ლაიქების მისაღებად. მეხუთე მიზეზი საგნობრივი კონფორმიზმია, რაც გულისხმობს ადამიანების ტენდენციას დააკოპირონ სხვათა ქმედებები. სოციალური მედია პლატფორმები საშუალებას იძლევა შექმნათ სხვადასხვა ჯგუფები, რაც მომხმარებელს აძლევს შეგრძნებას მიეკუთვნებოდეს ამა თუ იმ სპეციფიურ ჯგუფს. ამგვარად ჩნდება შესაძლებლობა, რომ selfie-ის გადამღებებმა შეიმუშაონ განსაზღვრული ონლაინ selfie წესები, რათა მიაღწიონ სოციალური მიღების გარკვეულ დონეს. მეექვსე მიზეზი გარემოცვის გაუმჯობესებაა, რაც გულისხმობს selfie-ის გადაღებას მოგონებების შესაქმნელად, მაგალითად selfie-ის გადაღება კონცერტზე ან მნიშვნელოვანი გამოცდის შემდეგ. შემდეგი საკითხია, თუ რა რაოდენობით ვიღებთ selfie-ებს, სადაც შემოდის selfie-ის განსაზღვრება. Selfie-ი არის მენტალური მდგომარეობა, როდესაც ადამიანს აქვს მოთხოვნილება მუდამ პოსტოს საკუთარი თავის გამომსახველი ფოტოები სოციალურ ქსელებში. შეგვიძლია გამოვყოთ selfie-ების სამი კატეგორია. პირველი, სხვრული, რაც ნიშნავს selfie-ის გადაღებას დღეში 3ჯერ ან მეტჯერ, მაგრამ სოციალურ მედიაზე დაპოსტვის გარეშე. მეორე, წვავე, ეს არის selfie-ის გადაღება დღეში მინიმუმ 3ჯერ და ყოველი მათგანი სოციალურ პლატფორმებზე ატვირთვა. მესამე, ქრონიკული, რაც ნიშნავს დღის განმავლობაში selfie-ის გადაღების მოთხოვნილების შეგრძნებას და სოციალურ მედიაზე selfie-ების ატვირთვას დღეში მინიმუმ 6ჯერ. Selfie-ი არის ახალი კონსტრუქცია, რომელიც მოითხოვს მეტ ვალიდაციას. Selfie-ის გადაღება ერთის მხრივ შესაძლოა მიჩნეული იყოს დისფუნქციად ან ნარცისულ ქმედებად. მეორის მხრივ selfie-ის გადაღება შეიძლება მივიჩნიოთ ნორმალურ გასართობ საშუალებად ან სოციალური ქსელების გამოყენების ერთ-ერთ გზად. როგორ ფიქრობ, სოციალური ქსელების ეპოქაში არის ეს დისფუნქცია თუ ნორმალური ქცევა? მე ვარ მარიდი ხამინჯია, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.